როგორც თქვენ დაესწარით, რომ ქალაქ გორის საგრებულოში შედგა ქალაქ გორის საგრებულოს ყველა თანამდებობის პირის გარდა ერთისა, ეს არის ქალბატონი თამარ ბეგლიაშვილი, სხვა ყველა თანამდებობის პირის იმპიჩმენტი. რომ გავაკეთოთ ანალიზი მოხდარი ფაქტისა, ფაქტურად აღმოჩნდა, რომ გაერთიანდა ოპოზიციად წოდებული პოლიტიკური ძალები, რომელთაც არაერთიანებთ არავითარი იდეოლოგიური ერთობა. და ჩემი რწმენით მათი ნებისმიერი გადაწყვეტილების მისაღებად არის საჭირო ორი რამ: ერთი უნდა ქონდეს მიზანი და მეორე უნდა ქონდეს საფუძველი. დღეს მომხდარი მოვლენის მიზანი იყო ამ ოპოზიციური ძალების ერთიანობა გამოწვეული იყო, ხოლოდ ახლობლად ერთი მიზნით საკუთარ კეთილდღეობაზე ზრუნვა არის ეს მიზანი ჩემი მიმართულებით. ხოლო რაც შეეხება მეორე ნაწილს, საფუძველი ეს არის დამყარებული შეურიგებლობაზე, დამყარებული დესტრუქციულობაზე, დამყარებული სიძულვილზე და ხალხს. აი ყველა ამ კომპონენტის გათვალისწინებით დღეს ჩატარდა ის, რაც მოხდა, თქვენ დააფიქსირეთ ეს ყველამ ერთად. და მე მინდა გავაკეთო პროგნოზი, სათავე პროგნოზებს არ ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ გავაკეთო პროგნოზი, რომ მე ეჭვმეპარება ამ ერთობის მუდმივობაში. იმდენად, რამდენადაც ის ემყარება ყველაზე დაბალ ადამიანურ ღირებულებასაც არის, კიდევ ვიმეორებ, ეს არის პირადი გამორჩენის მიზნით საქციელი და ეს არის რაც შეეხება საგრებულოს მიერ მიღებულ ერთადერთ დადებით გადაწყვეტილებას, რომელიც შეეხებოდა ფაქტიურად ბიუჯეტს, ესეც მაგითი აიხსნება, თუ მათ არ მოსწონდათ საგრებულოს მუშაობა და ამის თაობაზე მათ არაერთი დადებითი გადაწყვეტილება აქვთ მიღებული, მათ შორის დეკემბერში დადებითად შეფასებული კომისიების მუშაობები, მათ არც ერთი არგუმენტი არ წარმოუდგენიათ. და ვერ წარმოადგენენ, იმიტომ როგორც მეკითხავით, არგუმენტების მათ გაჟღერება გაუჭირდება, დასაბუთება გაუჭირდება. შესაბამისად, ბიუჯეტიც ერთ-ერთი ბიუჯეტის მიღებაც ამით იხსნება. ბიუჯეტი მიღებული მხოლოდ იმიტომ, რომ არ დამდგარიყო საგრებულოს და მე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელთა დათხოვნის, ასე ვთქვათ, აუცილებლობა კანონიდან გამომდინარე. რაც შეეხება დღეს მომხდარ ფაქტებს, თქვენ და კიდევ ერთხელ დაინახეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ქალაქის განვითარებას შეუწყობდა ხელს, ასევე იყო ჩაგდებული. და კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ეს ახლად მოსული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, უმრავლესობა არ არის კონსტრუქციულად დაწყობილი. რაც შეეხება მომავალ გეგმებს, პირადად მე განწყობილი ვარ იმისათვის, რომ ქალაქში არ მოხდეს სტაგნაცია, ქალაქში მოხდეს განვითარება, ქალაქში შესრულდეს ყველა ის ვალდებულებები და ყველა ის ინფრასტრუქტურული პროექტები და საერთოდ ყველაფერი დაგეგმილი იყო და ვაჩვენებს მომავალი ყველაფერს. მე მაქვს იმედი, რომ იქნება კონსტრუქციული რაღაც ნაწილში, მაგრამ არ მაქვს ყოველ მათ კონსტრუქციულობის იმედი მთლიანად ზოგადად ქალაქის საკითხი. დინა ზურაბიშვილის ადგილი არის აკადემიაში. ეს ჩემი გადასაწყვეტელია, ეს გადაწყვეტა ქალაქის ამომრჩეველმა და ეს გადაწყვეტილება ფაქტია. თქვენ თან მოდის თუ არა? ბატონო? მინა დურაბიშვილი თქვენ თან მოდის თუ არა? მინა დურაბიშვილი მუნიციპალიტეტის ამომრჩეველია დღეს. ეს კომენდერები რამდენად მოერონდით სოსო ფალელაშვილის ფაქტორს ამ საკითხში? როგორ შეაფასებთ მის როლს? იყო მისი როლი თუ არა ფალელაშვილი? სოსო ფალელაშვილთან მე მქონდა ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობა და ვთვლიდი, რომ ცოტა წარმომადგენელი, მაგრამ სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ვცდებოდი. ამაზე გავაკეთე თავის ძრაზე კომენტარი, რომ ბიუჯეტი, რომელიც იყო წარმოდგენილი ცვლილებისათვის, ანუ შენიშვნები, რომლებიც იყო აბსოლუტურად დაუბანასებელი, პირობითად მთხოვდნენ, ვთქვათ, 100 ლარით, ასე ვთქვათ, გაზდას ბიუჯეტის და მთავაზობდნენ 50 შემცირებას. და სწორედ ეს გახდა იმის საფუძველი, რომ მე ვერ შევძელი მათი ყველა მოთხოვნის გათვალისწინება. შესაბამისად მე გავითვალისწინე იმ ნაწილში, რასაც მაძლევდა, ასე ვთქვათ, რეალური შესაძლებლობა, ფინანსური შესაძლებლობა ბიუჯეტის. რაც შეეხება დღევანდელ ვერსიას, ბიუჯეტს, რომელიც დამტკიცებულია, ნუ პრაქტიკულად არ განსხვავდება პირველი ვერსიისგან.